Avilam și dobisea să cartul drăsăuțită și din mai se au curăt curier să va saze. Ucrainii din arme gruseti s-au mis od hmuțită mețamete treia ucrainului. Mharis informației truseti zaleb mai ieri și mitanes Harkov ze da bom web strada menisită clem scorpua macioris de acupulia hutit vișciuli. Da și dați hramet ea damieni. Putem și dobieni mucala că sită clem scorpula rusii sam hedroi bisieri șef stonețc și scorpulia lisicensc și zburzola grzel de baseverodonețc și smim de bare de ocupante bicalac ze controlist mă poe vast stiloben. Ucrainul medis informații de ucrainii zaleb mă Donbashi rusebis tormeti tavdas hma moigueries. Ucrainii prezidentis administrației sunt cevelici calac limanis savaraudu dacă ar gușe să heba vțelepsi informații. Ucrainis prezident este cumit megobrebi u cum ravali cu ira avera tanhmeben rusetis din arde gahal sancțieps de aici în urben ucrainis tu zi era resmiț o debis proces sa mișe sa hab Volodymyr Zelensky morigi video mi martuis trosi sa ubra mi sigan marta bit omigați le bit male de astrul de boda soplio lidereps rusetan rom are tamașat magram Zelensky sim tavar examnilie rom omis mi uhada od Ucraina ikneba damuk i debelida is arda ișleba. Catastrofișne. Rozgortanja podii. Povlenebis katastrofuli განვითარება შეიძლება და შეჩერებულიყო. Თუმ სოფლიო უკრაინაში არსებულ ვითარებას ისე განიხილავდა როგორც თავისას. Სოფლიოს ლიდერებს რომ არ ეთამაშათ რუსეთთან და მართლა ეძულებინათ ომის დასრულება. Რამდენი კვირაა ცდილობს ევროკავშირი შეათანხმოს რუსეთის წინააღმდეგ სანქციების მეექვსე პაკეტი. Რუსეთი ამ დრომდე იღებს ევროპელებისგან დღეში თითქმის მილიარდ ევროს ენერგორესურსების მიწოდებისთვის. Რა თქმა უნდა, მადლობელი ვარ ჩვენი მეგობრების, რომლებიც ხელს უწყობენ ახალი სანქციების მიღებას, მაგრამ საიდან გაუჩნდათ ამდენი ძალა მათ, ვინც სანქციების მეექვსე პაკეტს ბლოკავს? Რატომ აძლევენ მათ ამ დრომდე ამ ძალას, მათ შორის შიდა პოლიტიკურ პროცედურებში? Შეხედეთ, რამდენი კვირაა ვერ გაბედა მსოფლიომ რუსეთის საბანკო სისტემის დაბლოკვა. Ყველა ბანკის გამონაკლისის გარეშე, რათა აგრესორს ჩამოართვას შესაძლებლობა დააფინანსონ არამხოლოდ ჩვენს წინააღმდეგ ომი, არამედ განხეთქილებისა და კრიზისების შექმნის პოლიტიკაც მსოფლიოში. Უკვე რამდენი ხანია ვიბრძვი, რომ უკრაინას მისცენ აუცილებელი იარაღი, რათა შევძლოთ შევცვალოთ ბრძოლის ხასიათი და დავიწყოთ მოძრაობა უფრო სწრაფად და გაბედულად ოკუპანტების განსადევნად. Მათ შორის საუბარი მაქვს ზალპური ცეცხლის რეაქტიულ სისტემებზე, რომლებიც რეალურად გჭირდება, რათა შევაჩეროთ ეს აგრესია. Დღეს ოკუპანტებმა კიდევ ერთხელ დააბომბეს ხარკოვი. Ამ დროისთვის დაღუპულ ფუტასიაში 9 ადამიანია, 19 დაჭრილი, ყველა მშვიდობიანი მოქალაქე, მოკლეს 5 თვის ბავშვი და мама, დედა მძიმე მდგომარეობაშია. ხარკოვში დაჭრილებს შორის არის 9 წლის გოგონაც. Ucraina ისე ვიარაღსით ხოვს, თუ მართლა გაღელვებთ Ucraina, თუ გსურთ რომ Ucrainam თავისი ტერიტორიების დეოკუპაცია მოახდინოს, გამოგგვიგზავნეთ მრავალჯერადი სარაკეტო სისტემები, რაც შეიძლება მალე. Ამბობს Dmytro Kuleba. Ucrainis საგარეო საქმეთა ministrma დაზდინა რომ ქვეყნის აღმოსავლეთში ვითარება უკიდურესად მძიმეა, ოფიციალურ კიევსკი რუსებთან საბრძოლველად მეტი იარაღი სჭირდება. Თუ დასავლეთი რუსეთის ტერიტორიაზე პოტენციური დარტყმებისთვის კიევისთვის დიდ რადიუსზე მოქმედი იარაღის მიწოდებას დაიწყებს, ეს იქნება ნაბიჯი მიუღებელი ესკალაციისკენ. ამ შესახებ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა განაცხადა. Რუსმა დიპლომატმა ევროპელ პოლიტიკოსებს მოუწოდა აღკვეთონ ესკალაციის ახალი რაუნდი. Სერგეი ლავროვმა იმედი გამოთქვა, რომ საღად მოაზროვნე პოლიტიკოსები დასავლეთში ჯერ კიდევ არიან, რომლებიც აცნობიერებენ ამ საფრთხეს. Დასავლეთი გამოვიდა მოწოდებით, რომ რუსეთი დამარცხდეს ბრძოლის ველზე. Ამისთვის კი საჭიროა უკრაინელი ნაციონალისტების შეიარაღების გაგრძელება, ისეთი იარაღით, რომელსაც შეუძლია რუსეთის ფედერაციას მიაღწიოს. Ასეთ იარაღს მოითხოვს საჯარო ზელენსკიც. Ჩვენ გავაფრთხილეთ დასავლეთი, რომ ისინი აწარმოებენ მარიონეტულ ომს რუსეთის წინააღმდეგ, რაც ხდება უკრაინელი ნაციონალისტების ხელებით, მაგრამ ეს იქნება მიუღებელი ესკალაციისკენ გადადგმული ნაბიჯი. Იმედი მაქვს, აღიაზრის მქონე ადამიანები დასავლეთში, რომლებიც იქ ცოტანი დარჩნენ, ამას მიხვდებიან. Республикис მოედანზე საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი გალა კონცერტი გრანდიოზული ფოიერვერკით დასრულდა. სოხეშულების ანსამბლი რუსთავი ერისიონი, ოპერისა და ბალეტის სიმფონიური ორკესტრი, თბილისელები და თბილისის სტუმრები გრანდიოზული სანახაობის მომსწრეები გახდნენ. Gala კონცერტი საქართველოს პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილიც ესწრებოდა.
მიხარია რომ ყოველ წელს მონაწილეობთ ამ დღის აღსანიშნავ კონცერტებზე წელსაც სიმბოლურად ჩვენ გავხსენით ეს კონცერტი ცეკვა ქართულით რომელიც სავიზიტო ბარათია ჩვენი ქვეყნის და ძალიან მნიშვნელოვანია საერთოდ იმიტომ რომ ქართულ ცეკვებში ყველაზე კარგად ჩანს თავისუფლების მოყვარე დამოუკიდებელი მებრძოლი ერის სული და მე დიდი მაქვს რომ ჩვენ შევინარჩუნებთ ამ დამოუკიდებლობას 26 მაისი არის მნიშვნელოვანი ჩვენ საქართველოსთვის დღე რომელიც ყველასთვის არის ამაღელვები რა თქმა უნდა ჩვენი მიზანია და მთელი არ ვიცი მნიშვნელობა აქვს ძალიან დიდი რომ შევიდეთ ევროპაში ძალიან სასიამოვნოა გულს უხარია როცა ამდენ ახალგაზრდას ერთად შეკრებულს ხედავ და ასეთი სასიამოვნო კონცერტის მსმენელები გავხდით გვაკლი ადამიანებს ერთად ურთიერთობა სიყვარულის გამოვლენა და ვიცხოვროთ სიყვარულით საქართველოს დამოუკიდებლობის დღე მიულოცეს საქართველოში აკრედიტირებულმა სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებმა. ელჩებმა მილოცვა ცენტრალურ გალა კონცერტზე ვიდეო მიმართვით გააფრთხილეს. სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებმა საქართველოს დამოუკიდებლობაზე, სუვერენიტეტზე და ტერიტორიულ მთლიანობაზე გაამახვილეს ყურადღება და აღნიშნეს, რომ საქართველომ ევროპული გზის ერთგულების დასადასტურებლად გადამწყვეტი ნაბიჯი უნდა გადადგას. დღეს ჩვენ ვიხსენებთ, რაოდენ ძვირფასია თავისუფლება და დამოუკიდებლობა და რომ მუდმივი ძალისხმევა საჭირო დემოკრატიული ცხოვრების წესის გაძლიერებასა და დაცვაში. ჩვენ ამერიკის საელჩოს სურს დავაფასოთ ქართველი ხალხი, რომელსაც მტკიცედ სჯერა, რომ ამ ქვეყანას აქვს თავისუფლება, აირჩიოს საკუთარი გზა, საკუთარი პარტნიორები და საკუთარი მომავალი. შეერთებული შტატები ამაყად უჭერს მხარს საქართველოს ძალისხმევას. გახდეს უფრო უსაფრთხო, აყვავებული დემოკრატია და ამ პარტნიორობას გავაგრძელებთ მომავალშიც. ჩემთვის დიდი სიხარულია გულითადად მიულოცო ქართველ ხალხს დამოუკიდებლობის დღე. დიდი ბრიტანეთის და საქართველოს ურთიერთობებისთვის ეს მართლაც განსაკუთრებული წელია. წელს ჩვენ ნამდვილად აღვნიშნავთ ჩვენი დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენის 30 წლის იუბილეს და ნამდვილად მეამაყება იმის თქმა, რომ აღნიშნული ურთიერთობები სულ უფრო ძლიერდება. მთელი გულით ულოცავ საქართველოს და ქართველ ხალხს დამოუკიდებლობის დღეს. ევროკავშირი საქართველოს დამოუკიდებლობის, სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის ურკვევ მხარდამჭერად რჩება. ამ თულ დროს ჩვენ უკრაინის სოლიდარობა გვაერთიანებს. ჩვენ საქართველოს გვერდით ვართ და ვაფასებთ ჩვენ შორის არსებულ ღრმა კავშირებს. გვინდა რომ ეს კავშირი კიდევ უფრო გაღრმავდეს. 3 მარტს საქართველოს მთავრობამ ევროკავშირში გაწევრიანებაზე განაცხადი გააკეთა, რაც ქვეყნის მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის მისწრაფებას გამოხატავს. ახლა არის დრო საქართველო ევროპული გზის ერთგულების დასადასტურებლად გადამწყვეტი ნაბიჯი გადადგას. დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიებები გალა კონცერტით დასრულდა ქუთაისში. ღონისძიებაში მონაწილეობას როგორც საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები, ისე დამწყები შემსრულებლები იღებდნენ. მრავალფეროვანი პროგრამით კმაყოფილი იყო ქუთაისის მოსახლეობა. ხალხმა მოიგვიწა ასე თქვა და ვანახა რომ ცოცხალია და ფაქტიურად გახდება ხარულია ნამდვილად რომ ცოტი აქტიურობები ჩატარდა. მრავალფეროვანი იყო პროგრამა ზუგდიდშიც. უამრავმა ადამიანმა მოიყარა თავი ქალაქის ცენტრში. დღეს კულმინაცია სამეგრელოშიც გალა კონცერტი იყო, სადაც მონაწილეობა ქართული ესტრადის ვარსკვლავებმა მიიღეს. ყველას გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს და აქედან იწყება მე ჩვენი აფხაზეთი უსაყვარლესი და მე მინდა ჩვენებს მიულოცო იქითკენ ვინც იქ არიან. დამოუკიდებლობის დღე ძალიან მალე ერთად მიზეინებთ წინ ევროპისკენ. განსაკუთრებით მასშტაბურად აღინიშნა 26 მაისი რუსთავში ეროვნული საბჭოს მიერ დამოუკიდებლობის აქტის გამოცხადება. გამოცხადების 104 წელი ევროკავშირისა და საქართველოს ჰიმნით აღინიშნა. ქალაქის ცენტრალურ მოედანზე თეატრალიზებული წარმოდგენები მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. ეს არის არაჩვეულებრივი დღე, თავისუფალი საქართველო, თავისუფალი ქართველები, თავისუფალი გული და სული. მე მინდა ყველა ქართველს, რუსთავს, ყველა ქალაქში, ქალაქს მინდა მიულოცო. მინდა რომ სრულიად საქართველოს და განსაკუთრებით ჩემს ქალაქს მიულოცო. დამოკიდებულება ახალგაზრდების ამ დღისადმი არის ჩემთვის ძალიან დასაფასებელი და გავიცი ძალიან ბედნიერი და კმაყოფილი ვარ.
საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებას უმასპინძლა მცხეთის ცენტრალურ მოედანზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ. Ადგილზე მისული დამთვალიერებლები უწყების მიერ ევროინტეგრაციის მიმართულებით განხორციელებულ წარმატებულ პროექტებს გაეცნენ. Ასევე ჰქონდათ საშუალება გაცნობოდნენ ქართულ-ევროპული ურთიერთობისა და დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიის ამსახველ მასალებს. Ბავშვებისათვის კი უწყებამ არაერთი საინფორმაციო და შემეცნებითი აქტივობა დაგეგმა. Ნაგას აქტიდა სამინისტრო მცხეთაში მასპინძლობს ამ ოფენას ჩვენ წარმოდგენილი გვაქვს ჩვენ დანაყოფების სპეცტექნიკა და აღჭურვილობა აღმოსულები ვართ აქ ჩვენ შვილებთან ერთად და ვფიქრობთ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ასეთ გარემოში ამ დღის აღნიშვნა. Ნაგას აქტიდა სამინისტრო ყველაფერს აკეთებს რომ ის სერვისები და გადადგმული ნაბიჯები აბსოლუტურად შესაბამისობაში იყოს ევროპულ სტანდარტებთან. Washingtonis meris gadaqvatelebit 26 maisi Amerikis Sheertebuli Shtatebis dedakhalakshi sakartvelos damouqideblobis dghet gamotsxadda. Amis shesakheb natkvamia Washingtonis meris Mariel Bauzeris gantskhadebashi romolshits is sakartvelos damouqideblobis dghes ulotsavs da sakartvelos akhla danishul Elch David Zalkalians miesalmeba. Gantskhadebas Twitteris ofitsialur gvardze avtselebs David Zalkaliani da madlobas uqhtis Washingtonis mers. Amerikis dedakhalakshi mtskhovrebi kartuli diasporis tsarmomadgenlebtan pirveli shekhvedra sakartvelos elchma sheertebul shtatebshi kveqnis damouqideblobis dghes daamtkhvia miigeba Washingtonshi sakartvelos saulchoshi gaiqvisa. David Zalkalianis tkmit titoeulma mokhalakhem unda igrznos rom mis ukan dgas sakhmtsipo damouqideblobis dghes sakartvelos sheertebul shtatebis prezidentma sakhmtsipo divanma da administratsiis sva maghalchinosnebats miulotses. Simboluria rom ეს შეხვედრა ჩვენი დამოუკიდებლობის დღეს დაემთხვა. Აქ არიან ადამიანები, რომლებიც საკუთარ ქვეყანას ემსახურებიან, საკუთარი ქვეყნის საკეთილდღეოდ იხცვიან, არიან უაღრესად წარმატებული ადამიანები და მნიშვნელოვანია, რომ მათ იგრძნონ, რომ მათ უკან დგას სახელმწიფო. Washingtonში დღევანდელი დღე 26 მაისი გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებლობის დღე და მე ვფიქრობ, რომ ეს არის კიდევ ერთი აღიარება იმ ჭიდრო თანამშრომლობის, მეგობრობის, ურხევი მხარდაჭერის, რომელიც საქართველოს აქვს ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის, რომელიც დილის კურიერის გუნდმა მოამზადა. Განახლებული ინფორმაციით დაგიბრუნდებით 9-ზე.